შენი აზრით, სადაკეთებენ ქალაქში საუკეთესო ხინკალს? ქალაქში, ნუ ბევრი ადგილი არის, სადაც საუკეთესო ხინკალს კონკრეტულად ვერ გამოვყოფ, მაგრამ ერთი მაინც რო გიცხრა? ფასანაურის. ფასანაურის. ყველაზე კარგი არის. საშუალო? სამი კიტრო. აი შემოიხედე გენაცვალე. შემოიხედე გენაცვალე მაგალითად. აუ ბიჭო, მაღაზიაა, კლიკაში რა ალბათ რა. მაჭახელაში. როგორც მეგობრებისგან მითხრეს, შემომეჭამა, თბილისში არის ძალიან კარგი ხინკალი. ხინკალი სად შეიძლება ყველაზე გემრიელი ხინკლის ჭამა? არ ვიცი, არ. ასე არა ხარ? არა, ხინკლის სახლში ჩემი ასე. ეგეთი მაჭახელა ალბათ, ხო? ხინკალი გიყვართ? Ты любишь хинкали? Да, я люблю хинкали. Где я можно пить хинкали? На Вильяминова, по-моему, хорошие хинкали. Ай, ртули, саткме, мне миყვარს салобие. Ай. Цхеташи? Цхеташи, хо. Мачахела, мандац каргия. Бабло, каргат. Хинкали ту гиყვართ? Ара. Аро. I'm actually a friend from Tbilisi took us to... You don't remember the name of restaurant? HB, HB. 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 Khinkali tu giqvart? Ki, miqvars, magra marjam, imtoro me beri. Kasageb. Gamarjoba, khinkali tu giqvart? Vis ar uqvars? Giqvart, ai. Rato me unde. Khinkalze uatarebt gamokitkhvas da guainteresebt Tbilisi sad sheileba kargi khinklis chama. Sad da rakvia ibas ფაიმე რაკვია, რაღაცა ქვია სალს. სალს რა ადგილას არის, მითხარით? საბარიცით, აი რო თავდება ვაკე დარაგოვი და მერე რო იწება ხელმარცხრი ვაკედან. ცისკვილი? ცისკვილი. ცისკვილი ძალიან კაია. И хороший, знаете, что чистые девочки там. აი, ხო, ესე, ესე. მადლობა დიდი. კარგად იყავით, შვილო, კარგად. თქვენი ეს სადაკეთებენ საუკეთესო ხინკალს თბილისში? ალბათ ფასანაურში. ასე ნაუშდით თბილისში? თბილისში. კარგით, მადლობა. თქვენი საყვარელი ადგილი გაქვთ სადმე, სადაც გემრიელად შეჭამდით ხინკალს? რაჭველებში. რაჭველებში. რაჭველებში ხინკალი აქვთ? მაგათ აქვთ თუ აქვთ? ხინკლის სახლში. ივერიონი როა ქვემოთ. ა. ხინკლის სახლში. ხინკლის სახლში მე მგონი. შენი აზრით? ეს სახლში რო სავალზა? ხინკალი გიყვართ? Hello. По-английски? По-русски. Ты любишь хинкали? Да, люблю. Чем заведение ты prefer? Как? Который заведение ты кушать? Пасанури. Да, и еще заказываем сюда. Это хорошее предложение. Спасибо вам большое. Камарджобат, хинкали ту гиყვართ? როგორან ვისარ უყარს ქართველგანს ხინკალი, როგორ შეიძლება უყარდეს? ძალიან კარგი და ხომერ გეტყვით, აი სად შეიძლება ყველაზე გემრიელი ხინკლის ჭამა ქალაქში? აი მე ჭამე ყველაზე გემრიელი ჩასახოვიროა, რა ქვია ესა? თბილისი მერიოტი როა. ხო, მერიოთან. ხინკლის სახლი. ო, აი გადასარი, ყველანაირი, გინდა ხაჭოსი, გინდა კარტოფილის, გინდა ხორცი, ყველაფერი სარი. ძალიან კარგი. შენ გიყვარს ხინკალი? კი. კარგი, მადლობა. სტატისტიკურად ყველაზე მეტ საიდან უკეთავენ ხინკალს? ხინკალს? მაჭახელა და ხინკლის სახლი. არ მიყვარს. არა. ფასანაური ნომერ პირველია და ვსო, ანუ სხვაგან არ ზავდივარ ხოლმე. მაჭახელა ალბათ. მე მცხეთაში ვცხოვრობ და მცხეთის ხინკალს. რავი. მაინც მაინც. მეორე ხორცი იყოს მე და დაარჩენი. Hello, hello, hello. English, Russian? Спасибо. კოლხეთის ხინკალი მიყვარს პაპის. Do you like ხინკალი? Yes. Yes. Can you tell me where is the best ხინკალი in Tbilisi? ველიამინოვსკი, ესე? ქართველი ხარ კაცო? ალბათ ხინკლის სახლში. The restaurant აღლაურაში. ქართულ სახლში ვჭამე ბოლს. Hello. Hello, how are you? Do you like ხინკალი? Proximity for me is too much heavy and no. Okay, do you remember where did you eat khinkali? Yes, khinkali house. Khinkali house. Yeah. Okay, thank you. So, thank you. Bye. Approximately it's too heavy for me and I can't ration. I'm definitely part conuration. Zapper conuration. Khinkali giqvarts? Здравствуйте. Здравствуйте. Ты любишь khinkali? Да. Where is the best khinkali in Tbilisi? Где можно best khinkali sakhshi?
ხინკალის სახლში. მაჭახელა მაგალითად. Hello guys, do you like Khinkali? Okay, where can we eat good khinkali in Tbilisi? Hello, do you like khinkali? Yeah. Okay, where can we eat good khinkali? Right there. The best khinkali. Everywhere. Yes, everywhere. We don't know the name of the restaurant. Okay, thank you. Thank you very much. Thank you too. Zustat Arvisi, magam khinkali sakhse sheezaba. Na khinkali sakhli anu. Turkuli samzarevlo jobs to kartuli. Turkuli samzarevlo jobs. ესეთი სიტუაცია გქონდა ახლა გამოკითხვაში ლიდერობს მაჭახელი და ხინკლის სახლი. ჩვენ გადავწყვიტეთ რომ წავიდეთ ხინკლის სახლში, ადგილზე ვნახოთ, ხოლო მაჭახელა გამოვიძახოთ და ასევე გამოვიძახეთ შემეჭამას ხინკალი, რომელზეც ჩვენ ჩავატარეთ გამოკითხვა სოციალურ ქსელში და ყველაზე მეტი ხმა რომ თუ არ ჩაგვიტარებია. რეალურად იმდა გადავწყვიტეთ რომ სოციალურ ქსელებში სხვადასხვა ჯგუფებში ძალიან ბევრი ადამიანი აკეთებს ამ ხინკალს და გადავწყვეტთ ლაივში პირდაპირ ისა მოკლედ ვიწყებ ჩემო მეჭამას ხინკლით. პირველ რიგში გადავიღოთ ორი ცალი. ცოტა ცივია, იმის გამო ალბათ რომ ძალიან დიდი ხანი დაჭირდა მოტანას. ორთქლი აღარა აქვს ხინკალს. განახოთ ხოლმე გემო. ო ბოდიში გიხდით მე კუჭებით მიყვარ ჭამა და ამიტომ კუჭის გადაწყვეტა დღესაც მე ჭამა. ძალიან კაია. მართლა. ძალიან კაია და ძალიან ცივია თან რა. ძალიან ცივი, რომ ძალიან კაია, ძალიან ცხელი, ძალიან მაგარი იქნება. აკ მაყოფილებს შემგემონებას მაქსიმალურად, იმიტომ რომ ზუსტად აი ეს ტექნიკალი მიყვარს მე. გავს სახლში გაკეთებულ ხინკალს. ვიტყვი იმას, რომ ძალიან გემრიელი ხინკალია და ცხელიო იყოს. აუცილებლად კიდევ უფრო გამახარებდა თავის გემოთი. გამოვიდა ის, რომ საერთო ჯამში მართლა ვიგრძენი აი ის დეტალები, რაც ჩემთვის საყვარელ ხინკალს შეიძლება ქონდეს. რა კომენტარებსაც წერდნენ სოციალურ ქსელებში მაქსიმალურად ვეთანხმები ახლა, იმიტომ რომ მართლა ისეთი ხინკალია, რომელიც ქებას იმსახურებს. ძალიან მისია. შემდეგი ხინკალია მაჭახელა სამი კინოს ხინკალი. ხინკალი ტექსტურით არის სტანდარტული ხინკალი, როგორც თითქმის ყველა სახინკლეში შეიძლება შეგხვდეს. შეგიძლიათ წაიღოთ, მაგრამ შემიძლია მეც გავწიო. მოდი ამასაც მოვაყვდნე, მე ერთიან აღწერას დავიწყებ. მოაყოლეს აი ეს, თუმცა არ მოაყოლეს აი ეს. წინა შემთხვევაში მოაყოლეს აი ეს, თუმცა არ მოაყოლეს აი ეს. და ძალიან გთხოვთ, მეგობრებო, რომ აი ესეც და აი ესეც მოაყოლეთ. კარგი. ხინკალი სტანდარტულად გადახრილი. შედარებით სქელი ცომით, ბევრი ცომი, რომელიც ხორცზე გაცილებით მეტია, გარედან არ არის შემორთმული და არ არის შეკრული რა. თავად ხინკალი ზედა ფერმკრთალი მოჩვენება, თუმცა დავაგებ ამას და შემდეგ ვისაუბრებ დეტალებს. კრეჩი შეუკეთეთ? დავიხდეთ. როგორც კი ჩავკუჩე ეგრევე ტალღაწამოვი. ტალღაწამოვი და პირში ზღვის წყალში რო ჩაყვეთ. წყალი რო ჩაგივად. პირში აი ზუსტად იგივე შეგზება დავიდა. წვენი აქვს უაზროდ ბევრი რა. წვენი არ არის ცხიმიანი პირველ რიგში, არის შედარებით წყალწყალა. ну საშუალო დონის ხინკალია, მოკლედ დიდი არაფერი გამორჩეული რა. ანუ აი იცი როგორი ხინკალია? აი პური და ეს რომედოს უფრო პური პურში შევჭამდი რა. მართლა ვერ ხვდები რატო გავიდა ტოპ 3 ხინკალს შორის. ნამდვილად ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მეტი ხმა მიიღო და ოდით გავრა მეკვირდა. ეხლა კიდევ უფრო გაგვრა მოკლედ. მეორეს ეს გავსინჯავ რა მეხვა შემეშალა. ორივე იყო ყველა. მოკლედ მეგობრებო, ეს ხინკალი არ ვარ. მოკლედ მოვედით ხალხის შეულ ხინკლის სახლში, ნახოთ როგორი ხინკალი იქნება, აი უკვე შემოდის
ხინკალსაც ხედავ, ჯერ უდები მოვიდა. ოხო, ხო, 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 ხო. მოკლ დაი მოვიდა, ჩვენ შევუკვეთეთ. ეს არის კარგი ყველი უნდა იყოს. ეს ხორცი არ არის აშკარად. ეს არის ფილის და მისი უდიდებულესობა. მოხეური. მოხეური. დიდი მადლობა. მეგობრებო, ეხლა გაჩვენებთ თუ როგორ უნდა ჭამოთ ხინკალი ქართულად. ყველაზე მოსახერხებლა ჩემთვის ეს არის ხელსაც არისვრი და თან გიჭირავს თითქმის ხელით. მე რო სვავთ წვენს. და ვაგზელებ ჭამას. მოკლედ, პირდაპირ ვიტყვი ყველანაირი ნახვა მოხრის garaში. მოლოდინს გადააჭარბა ეს ერთი. მეორე ხორცის ხინკალი იყო ძალიან გემრიელი. განსხვავებით სხვა ხინკლებისა, ამ ხინკლის წვენს ჰქონდა განსაკუთრებული გემო, იმიტომ რომ ხორცის ანუ ის არომატი, რომელიც ხინკლისგან ჩვენ ვიცით, ის ახლდა. იყო ნორმალური ხინკალი, პრინციპში კარგი ხინკალიც იყო, მაგრამ განსაკუთრებული გემო ვერ ვიგზენი, ანუ რაღაც განსხვავებული. ჩემი აზრით ეს იყო საუკეთესო ხინკალი ქალაქში. მოგშვიდათ მეგობრებო, არ იცით საჭამოთ საუკეთესო ხინკალი ქალაქში? ხინკლის სახლი თქვენთან არის. დააგემოვნოთ 6 სახეობის ხინკალი, 6 სახეობის ხინკალი. ხორცის ხინკალს შევაფასებდი 9 ქულით, იმიტომ რომ იყო ძალიან გემრიელი და არც წვენი არ აკლდა პრინციპში და ცომიც საკმაოდ რბილი და სასიამოვნო იყო. ხორცის ხინკალს ქალაქურსაც და მოხეურსაც შევაფასებ 9 ქულით. სანამ შემოვიდედი, ფიქრობდი რომ 7 ქულას დაუწერდი, ახლა ვფიქრობ 9-ს. რო გავა, შეიძლება რა ქულად გადავაკეთე. მე საკმაოდ სკეპტიკურად ვიყავი თავიდან განწყობილი, მაგრამ ძალიან მომეწონა ხორცის ხინკალი და ხორცის ხინკალს დაუწერდი 9 ქულას. ხინკალში მე დავწერ 8 ქულას. რა შეეხება ხაჭაპურის და ღვეზლის ხინკლებს, ისინი საერთოდ არ გამისინჯავს, ამიტომ მე ხინკალს ვნო მხოლოდ ხორცის ხინკალი არსებობს როგორც ასეთი და ეს არის ჩემი შეფასება. რაც შეეხება ყველის ხინკალს, ყველის ხინკალს დაუჭერდი 8 ქულას. ყველის ხინკალს აბსოლუტურ მოლოდინს გადააჭარბა და 10 ქულა ჩემგან. ყველის ხინკალი არის, რა ვიცი, ბებია ჩემი აკეთე და ბავშვობიდან ძალიან გემრიელ ყველის ხინკალს და ასე რომ ყველის ხინკალზე გაზრდილები ჭირდა და გადააჭარბა ნამდვილად 10 ქულას მივანიჭებდი. ყველის ხინკალს შევაფასე 9 ქულით, იმიტომ რომ გემრიელი ხინკალი იყო და კარტოფილის ხინკალს დაუწერდი, ვიდრედ არაფრთოვანებულა სიმართლეში, ამიტომ დაუწერდი 7 ქულას. კარტოფილის ხინკალი პრინციპში უკეთესი შეიძლებოდა, ცუდი არ იყო, ნამდვილად კარგი იყო. 8 ქულას მივანიჭებდი კარტოფილის ხინკალს. კარტოფილის ხინკალს შევაფასებ 9 ქულით. ინტერიერსაც შეიძლება საერთოდ არ მომეწონა ეს ინტერიერი, მაგრამ ჩვენი ამ შემთხვევაში ჩვენი აქცენტი არის იმაზე, რომ შევაფასოთ ხინკლის გემო. მადლობა ყურადღებისთვის და დროებით. ეს იყო დღევანდელი ვიდეო. შეგახსენებთ, ჩვენი ახლა ჩეკნული ჯგუფია კუჩის კანონი, სადაც მიმოვიხილავთ სხვადასხვა რესტორნებს და საკვებ ობიექტებს. მინდა რომ გაწევრიანეთ ამ ჯგუფში. გამოიწერეთ ჩვენი არხი და ლაიქეთ ვიდეო. მოკლედ, შემდეგი ვიდეო დაიდება მას შემდეგ, რაც შევაგროვებთ 5000 ლაიქს. Try it.